მოგესალმებით ყველას, განსაკუთრებით კი მუსიკის მოყვარულ პატარებს მშობლებს. დღევანდელ ვიდეოში წარმოგედგენთ OTL-ის საბავშვო აუდიო აქსესუარებს. მოდით დავიწყოთ და ერთად შევაბიჯოთ მუსიკალურ სამყაროში. თუ გსურთ, რომ პატარების გატაცება ხელოვნების სიყვარულში გადაიზარდოს, გააცანით მათ OTL-ის ყურსასმენები და მიკროფონები. ეს პროდუქცია გამორჩეულია მინიმალისტური და ლამაზი დიზაინით. OTL-ი აუდიო აქსესუარების ბრენდია, აღჭურვილი თანამედროვე ფუნქციებით. მისი გამოყენება ნამდვილად გაახარებს თქვენს პატარებს, რადგან ის ლიცენზირებულია მათ საყვარელ ბრენდებზე და ადაპტირებულია საყვარელი პერსონაჟებით. OTL-ის ყურსასმენებისა და მიკროფონების ფორმა იდეალურად ერგება ყურს, ხოლო ხმის სიმაღლე გათვალისწინებულია ბავშვის სათუთ სმენაზე და კი არა აზიანებს, არამედ ავითარებს მას. ეს Bluetooth აგრეთვე წოდებული over ear თავზე დასამაგრებელი ყურსასმენებია. ისინი იმდენად კომფორტული და ხარისხიანია, რომ მისაღებია 3 წლის ბავშვებისთვისაც. ერგება თავის ნებისმიერ ფორმას. 10 მეტრი უსადენო დიაპაზონის გამო თქვენს ბავშვებს შეუძლიათ ერთდროულად იმოძრაონ და მუსიკასაც მოუსმინონ. გამორჩეულად რბილი ბალიშების წყალობით კი არ ეტკინებათ ყურები. ყურსასმენების მოდელები დაპრინტულია სხვადასხვა პერსონაჟის გამოსახულებით, ისეთი როგორიც არის My Little Pony, Peppa Pig, Hello Kitty, სონიკი, ბეტმენი, ფაუ პეტროლი, პოკემონი, ტრანსფორმერი, მარიო, ლოლი და სხვა. გაითვალისწინეთ, რომ მათი დიდი ზომიდან გამომდინარე თქვენს პატარებს გაუჭირდებათ დაკარგვა. ყურსასმენებს აქვთ ხმის ორი სხვადასხვა რეგულატორი, რაც იმას ნიშნავს, რომ ერგება ნებისმიერ გარემოს. ჩაშენებული ელემენტის წყალობით ისინი 24 საათის განმავლობაში ძლებს. ეს გაჯეტები თქვენს პატარებს ცეკვისა და სიმღერის ხასიათზე ნამდვილად დააყენებს. ყურსასმენები კი ჰარი პოტერის გამოსახულებით იდეალური საჩუქარია ჰოგვორცის მოყვარულებისთვის. თქვენი პატარა ნამდვილ ჯადოქრადი გრძნობს თავს და ადრეულ ასაკში გაიცნობს და დაუმეგობრდება საყვარელ ლიტერატურულ პერსონაჟებს. ასევე ყურსასმენებს აქვს მიკროფონი და ახლავს კაბელი, იგივე სპლიტერი, რომელიც რამდენიმე აუდიო ჯექს უკავშირდება. Earbuds ყურსასმენები მრავალფეროვანი დიზაინით ერთნაირად მოეწონება ორივე სქესის პატარას. ეს 45 გრამიანი ყურსასმენი ბუდით უზრუნველყოფს ბავშვის უწყვეტ კავშირს მუსიკასთან. იმუხტება 1.5 საათში და მუშაობს დაახლოებით 6 საათი. აქვს როგორც მიკროფონისა და საუბრის, ისე ყურსასმენის სტანდარტული ფუნქციები. რბილია და არ აზიანებს ყურის ნიშარავს. ახლა კი რაც შეეხება მომღერლობაზე, მეოცნება პატარებს. მათ OTL-ის პორტატული მიკროფონები გაახარებთ. ისინი ერგება მრავალფეროვანი პლატფორმებს, iOS, Android-ის პლანშეტებს და ტელევიზორსაც კი. მოწყობილობას ახლავს USB კაბელი, მულტიფუნქციურია და აერთიანებს მიკროფონს, სპიკერს, ხმის ჩამწერსა და სასაუბროს. მისი გამოყენებით თქვენს პატარებს ფერად, ბრჭყვიალა და კომფორტულ მუსიკალურ თავგადასავლებს შეუქმნით. როგორც ხედავთ, ალტაში მელომანებისთვის აქსესუარების ცვენა. შეძინეთ ისინი და გახარეთ თქვენი პატარები. იმხიარულონ და გააღრმავონ მუსიკალური ცოდნა ხარისხიან ტექნიკასთან ერთად. დეტალების სანახავად კი ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს, მე კი დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.